დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქიკური პროცესის მეხსიერების შესახებ. ლიტერატურაში ძალიან ხშირად შეხვდებით ცნობებს ისტორიული პირების თუ ჩვეულებრივი ადამიანების შესახებ იმის თაობაზე, რომ მათ რაღაც გასაოცარი უნარი აქვთ მეხსიერებისა და იმახსოვრებენ განსაკუთრებულად რაღაცა გამორჩეული რაოდენობის ინფორმაციას. მაგალითად, ერთ-ერთი ესეთი საინტერესო ფაქტი გახლავთ ფილოსოფოს სენაკას მამის მიღწევები, რომელსაც შეეძლო 2000 სიტყვამდე დაემახსოვრებინა და ამასთან პლუს 200 ლექსი ზუსტად აღედგინა მოსმენისთანავე. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვეულებრივი ადამიანის შესაძლებლობები ამ ხრივ ბევრად მცირეა და სტანდარტული, ძალიან იშვიათად ხდება ასეთი გამონაკლისები. ამის გამოც მეხსიერების მოვლენა ძალიან დიდი ხანია უკვე აინტერესებს კაცობრიობას. ჯერ კიდევ ანტიკური ხანის ავტორების გადმოცემით პირველი ფსიქოლოგიური ცდები სწორედ აი ამ სფეროში ჩატარდა. ამავდროულად აი დამახსოვრება გახსენების უნარის განვითარების შესწავლა შუა საუკუნეებში ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა. მნემონიკა, ანუ მნემე ბერძნულად მეხსიერებას ნიშნავს და ხშირად აი ამ ტერმინით მოიხსენიებენ ხოლმე მეხსიერებას. აი მნემონიკისადმი ასეთი ინტერესი ძალიან პრაქტიკული საჭიროებით აიხსნებოდა შუა საუკუნეებში, იმიტომ რომ წარსულში ინფორმაციის შენახვის და გადაცემის საშუალებათა ძალიან შეზღუდული საშუალებები ძალიან შეზღუდული იყო, ხო? არ არსებობდა სწრაფი ფოსტა, არ არსებობდა ელექტრონული ვერსიები ინფორმაციის შენახვისა გადაცემისა და ამის გამო მეხსიერების ძალას ადამიანურ მეხსიერებას ძალიან განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭებოდა და ამის გამო იყო სწორედ, რომ მას პრიორიტეტი ჰქონდა სხვა ფსიქიკურ პროცესებთან შედარებით შესწავლის თვალსაზრისით. მაგრამ მეხსიერების უკვე სისტემატური, ესე ვთქვათ, მეცნიერული ექსპერიმენტული შესწავლა მხოლოდ 19 საუკუნის ბოლოს დაიწყო და აი უკავშირდება გამოჩენილ გერმანელი ფსიქოლოგის ჰერმან ებინჰაუსის სახელს მეხსიერების ექსპერიმენტული შესწავლა. ჰერმან ებინჰაუსი დღესაც კი, როდესაც მეხსიერებაზეა საუბარი, ყოველთვის ეს სახელი არსებობს ამ მეხსიერების ტერმინთან ერთად. მან მიაგნო მეხსიერების კვლევის მარტივ და ძალზე ეფექტურ მეთოდს. დამახსოვრებული დასამახსოვრებელ მასალად იგი იყენებდა უაზრო მარცვლებს, აი რამოდენიმე ეკრანზეა მოტანილი. აბსოლუტურად უაზრო იყო ეს მარცვლები, რომლებიც სიტყვებისა და წინადადებისგან განსხვავებით არ იყვნენ დატვირთული შინაარსით და რაც მთავარია ასოციაციებით. როდესაც სიტყვებს შეძლევა ადამიანს ექსპერიმენტის დროს დასამახსოვრებლად, მას უჩნდება გარკვეული ინდივიდუალური ასოციაცია გარკვეულ სიტყვასთან და ამან შეიძლება გამოიწვიოს მეხსიერების მოცულობის განსაზღვრა. აქედან გამომდინარე უაზრო მარცვლები მართლა ძალიან კარგი მიგნება იყო, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ადამიანის ასოციაციები ნაკლებად უჩნდება. აქედან გამომდინარე ისინი ყოველთვის ინდიფერენტული, ანუ ერთნაირად დამახსოვრებადი მასალა არიან და მეხსიერების გასაზომი ერთგვარი ერთეულის ფუნქციას ასრულებდნენ თავის დროზე, რა თქმა უნდა. ცდებში იზომებოდა თუ რამდენ ერთეულს იმახსოვრებდა და შემდეგ ივიწყებდა უკვე სუბიექტი სხვადასხვა პირობებში. ცვალებადობდა მასალის ოდენობა, გამეორების რიცხვი, ანუ იცვლებოდა ექსპერიმენტი ამ თვალსაზრისით, დამახსოვრების დრო და ასე შემდეგ. ებინჰაუზმა დაადგინა მნიშვნელოვანი კანონზომიერებები და ეს კანონზომიერები დღესაც გახლავთ უმნიშვნელოვანესი ნაწილი და ესე ვთქვათ ოქროს ფონზე ძახიან ექსპერიმენტულ ფსიქოლოგიაში ამ კანონზომიერებებს. აღსანიშნავია ასევე, რომ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ებინჰაუზი იკვლევდა მხოლოდ მეხსიერების ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან, მაგრამ მხოლოდ ერთ-ერთ ფორმას, ეგრეთ წოდებულ ნებისმიერ აქტიურ მეხსიერებას.
Да, холод ეს მასალა რაც არის და განზომიერებები და დაგროვილი, რა თქმა უნდა, მხოლოდ აი ამ აქტიურ ქცევას ეხება ის. მისი აქტიური, ანუ ნებისმიერი მეხსიერების არსებითი ნიშანი ის არის, რომ დამახსოვრებისა და გახსენების პროცესები სუბიექტის მიერ შეგნებულად და ძალიან მიზანდასახულად წარიმართება. მინდა გავიხსენო და ვიხსენებ. ტრადიციული ფსიქოლოგია მას განასხვავებდა მეხსიერების იმ სახეობისაგან, მაგალითად, სადაც რაიმე შინაარსის შემონახვა და ცნობიერებაში აღდგენა სუბიექტის განზრახვის გარეშე უნებლიეთ ხდება, უბრალოდ დამახსოვრება უნებლიეთ ხდება. უნებლიე პასიური მეხსიერების, მაგალითად, კლასიკური ფორმა გახლავთ ასოციაციური მეხსიერება, ან უნებლიე მეხსიება დამახსოვრებისა და გახსენების პროცესები სუბიექტის მიერ განზრახვის გარეშე უნებლიე როდესაც ხდება. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მის ძირითადი ესე ვთქვათ, ფორმა გახლავთ ასოციაციური მეხსიერება. ასოციაცია წარმოდგენებს შორის ისეთ კავშირს ნიშნავს, როცა ერთის, ესე ვთქვათ, ერთი რაღაცაში დაბეჭდილების აღმოცენება ცნობიერებაში მეორის აღმოცენებას იწვევს აუცილებლად. ამ დროს სუბიექტისათვის მიუწვდომელი რჩება, როგორც ის თუ რატომ გაგვახსენდა, რატომ გაგვახსენა, ვთქვათ, ერთმა რომელიმე წარმოდგენა მეორე. ასევე ისიც თუ საერთოდ როგორ დაუკავშირდნენ ეს წარმოდგენები ერთმანეთს, იმიტომ რომ შინაარსობრივად ხანდახან თუ გაიხსენებთ თქვენ თვითონ, ნახავთ, რომ დაწყებული რაღაცა ფაქტი მიგვიყვანს ხოლმე მასთან თითქოს ერთი შეხედვით აბსოლუტურად დაუკავშირებელ მეორე შთაბეჭდილებასთან. მეხსიერების კვლევას თანამედროვე კოგნიტურ ფსიქოლოგიაში ძალიან ფართო შესაძლებლობები შეექმნა, რა თქმა უნდა, ებინგაუსის კვლევების შემდეგ. ახალმა ტექნოლოგიებმა ურთულესი და უზუსტესი ექსპერიმენტული ბაზა შექმნა აი ამ ნემური პროცესების კვლევისათვის, როგორც ფსიქოლოგიურ, ისე, მინდა ვთქვა, ნეირონულ დონეზეც კი. გარდა ამისა, რადიკალურად შეიცვალა მეხსიერების ფუნქციის გააზრების, ასე ვთქვათ, იდეოლოგიაც. კოგნიტურ ფსიქოლოგიაში დამკვიდრებული ტრადიციის თანახმად უკვე იგი გაგებულია კომპიუტერთან ანალოგიის საფუძველზე. მეხსიერება წარმოადგენს ინფორმაციის თანმიმდევრული გადამუშავების პროცესის გარკვეულ ეტაპს, ან ფუნქციონალურ რგოლს შესასვლელი და გამოსასვლელი ბლოკების მქონე სისტემაში. თანამედროვე ფსიქოლოგიაში, ესე ვთქვათ, არსებითად ძალაში დარჩა მეხსიერების სხვადასხვა ფორმების განსხვავებული ნიშნები და კრიტერიუმები, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ისინი მნიშვნელოვნად დასუსტდნენ და უფრო მრავალფეროვანი, ესე ვთქვათ, გახდნენ. ზოგჯერ კი უბრალოდ შეიძლება ითქვას, ტერმინები შეიცვალა. მაგალითად, თქვენ ეკრანზე ნახეთ წეღან ნებისმიერი და უნებლიე მეხსიერების დროს, დღევანდელ თანამედროვე კოგნიტურ ფსიქოლოგიაში ნებისმიერ აქტიურ მეხსიერებას ექსპლიციტური მეხსიერება ქვია და ასე შეხვდებით, ამ ტერმინით შეხვდებით თანამედროვე ლიტერატურაში, და უნებლიე პასიურ მეხსიერებას იმპლიციტური მეხსიერებით მოიხსენიებენ. უცვლელი დარჩა ასევე ის ფუნდამენტური შეხედულებაც, რომ სწორედ დამახსოვრების, შენახვის და აღდგენის პროცესები წარმოადგენენ მეხსიერების როგორც ფსიქიკური ფუნქციის მოვლენის უმთავრეს მახასიათებელს. მეხსიერება შეიძლება მოკლედ განმარტოთ როგორც ამ პროცესების ერთობლიობა. შეიძლება ასეც გვეთქვა, რომ მეხსიერება როგორც დამოუკიდებელი შემეცნებითი ფსიქიკური პროცესი სამ ფაზას მოიქცევს, ანუ სამ ფაზიანია. ეს არის შენახვა,
დამახსოვრება შემონახვა და აღდგენას. იმისათვის რომ რაიმე გავიხსენოთ, ეს რაღაც რა თქმა უნდა ჩვენში უნდა არსებობდეს, ან ჩვენთვის როდესაც ცნობილი უნდა ყოფილიყო ამის შესახებ. სხვაგვარად რომ თქვა, მეხსიერება იწყება შტაბეჭდილების მიღებით, ანუ ფსიქიკურ სისტემაში ინფორმაციის შემოსვლით. ამ თითქოს რაღაც აბსოლუტურად ნათელ ცხადვითარებას აღნიშნა თითქოს არც ეს საჭიროება, ვინაიდან ჩვენი მეხსიერების პრობლემები ხშირად ინფორმაციის შემოსვლასთან დაკავშირებულ სირთულეებთან არის სწორედ გამოწვეული და ეს ნათელია. ეს ბუნებრივია აბსოლუტურად, რადგან თვით დამახსოვრების პროცესია რთული და ბევრი ასპექტი შემცველი. ტყულად არხმარობენ დამახსოვრებასთან დაკავშირებით ტერმინს კოდირება, იმიტომ რომ დამახსოვრება არსებითად კოდირება, ანუ მიღებული რაღაცა შთაბეჭდილებების ინფორმაციის თუ გნებავთ გარკვეულ ფსიქიკურ ფორმაში მოქცევა, მოთავსება და მნემურ სისტემაში შეტანა, რა თქმა უნდა. აი ეს მეხსიერების პროცესის შემდეგი ფაზა უკვე ამ შთაბეჭდილებას, როდესაც მიიღებს, რა თქმა უნდა, ადამიანი, შემდგომი ფაზა გახლავთ შენახვა. ადამიანის მეხსიერების სისტემაში შესულ ინფორმაციასაც შენახვა ესაჭიროება. იმისთვის, რომ შესაძლებელი იყოს მისი აღდგენა, მაშინ, რა თქმა უნდა, როცა ეს საჭირო იქნება კონკრეტული ადამიანისათვის. კონკრეტული, აი ეს ბოდიში კოდირებული ინფორმაცია უნდა დაფიქსირდეს გარკვეულ ფსიქიკურ და ნეირონულ სტრუქტურებში, მაგრამ შემონახვა არ გახლავთ უბრალოდ მეხსიერების საცავში ინფორმაციის გამოკეტვა ან რაღაცა დაკონსერვება. შემონახვა აღბეჭდილი ფსიქიკური მასალის აქტიური გადამუშავების პროცესი გახლავთ. იგი მოიცავს ხატების, სიგნალების და შინაარსების გაშიფრას, დახარისხებას, სხვა მასალასთან მიმართებაში მოყვანას, ორგანიზაციას, აქცენტების განაწილებას, გამეორებას და ასე შემდეგ. ეს საკმაოდ რთული პროცესი გახლავთ. მეხსიერების და ბოლო, ესე ვთქვათ, დამასრულებელი ეტაპი უკვე აღდგენა არის. ჩვეულებრივად მეტყველებაში ტერმინი მეხსიერება ხო ინფორმაციის მისაწვდომობასთან არის ასოცირებული, ხო, ჩვენ ასე გვესმის როგორც წესი ეს ტერმინი. ესე იგი, ადრე შეძენილი ცოდნის თუ ჩვევების აღდგენის უნარს ნიშნავს მეხსიერება. მაგრამ მეხსიერების დაყვანა მხოლოდ აღდგენაზე მართებული არ გახლავთ. ამას თუნდაც აი ეს პირველი ორი ფაზა გვიდასტურებს, ხო? და თუ გნებავთ, ახარ გავმეორდები და ახარ შევჩერდები ფროიდის ფსიქოანალიზზე, მაგრამ იმიტომ რომ თქვენ ის უკვე კარგად იცით და ფროიდმა ნათლად აჩვენა თავის თეორიაში, რომ ფსიქიკაში ბევრი რამ ისეთი ინახება, რისი აღდგენა შემდგომ სულაც ვერ ხერხდება, მაგრამ ის მაინც მოქმედებს ადამიანზე, მის კონკრეტულად მის ქცევაზე. ისიც შესაძლებელია, რომ ამნეზია იცით, ეს მეხსიერების ნაწილობრივი დაკარგვა გახლავთ, ამნეზიით დაავადებულმა ბევრი რამ იცოდეს, მაგრამ ვერ გაიხსენოს, სად და როგორ გაიგო ეს, ან როდის ხდებოდა ესა თუ ის მოვლენა. ერთი სიტყვით, არც აღდგენა და არც დამახსოვრება იგივე არ არის, რაც ცოდნა, ინფორმირებულობა. აღდგენის უნარი გარკვეული საცავის არსებობას გულისხმობს თავის მხრივ, რაც გისწავლია, რაც გაგიგია, რაც შენს თავს მომხდარა ყველაფრის, ესე ვთქვათ, აი ამ არქივირებას, შენახვას, და ისიც უნდა ითქვას, რომ რაც არ გისწავლია, იმას ვერ გაიხსენებ, მაგრამ ყველაფერს, რაც შენახულია, ვერ აღიდგენ. აი აღდგენის წარმატებულობა პრინციპში ორ მთავარ გარემოებაზეა დამოკიდებული.